Netzwerk არქი ჟურნალისტის საქმის ეხმაურება საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაც. Ქარტია მოუწოდებს საგამოძიებო ორგანოებს დაუყოვნებლივ გამოიძიონ ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას მიმართ განხორციელებული შანტაჟის ფაქტი. Telekompania Netzwerk არქის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამავე ტელეკომპანიაში მომუშავე ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას აშანტაჟებდნენ და თხოვდნენ თანამშრომლობას. განსაკუთრებით აღმაშფოთებელია ის ფაქტი, რომ დღითიდღე იზრდება ჟურნალისტებზე ზეწოლისა და ძალადობის ფაქტები. ეს არ არის ჟურნალისტის დაშანტაჟების პირველი მცდელობა. მსგავს ქმედებას ადგილი ჰქონდა 2010 წელს გაზეთ ბათუმელები ჟურნალისტისა და ქარტიის წევრის თედო ჯორბენაძის მიმართ საგანგაშოა ის, რომ აღნიშნულ საქმეზე გამოძიებას დღემდე ქმედით ღონისძიებები არ განუხორციელებია. საგამოძიებო ორგანოების მხრიდან უმოქმედობა ამკვიდრებს დაუსჯელობის სინდრომს, რის გამოც ჟურნალისტების მიმართ შანტაჟის ფაქტები კიდევ მეორდება. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია მოუწოდებს საგამოძიებო ორგანოებს დაუყოვნებლივ დაიწყონ გამოძიება და მაღალი საჯარო ინტერესებიდან გამომდინარე საზოგადოებას მიაწოდონ ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობის შესახებ. ნათქვამია ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის განცხადებაში.